1.30-მდე მოსწავლემ დღეს პერსონალური კომპიუტერები მიიღო. საჩუქრები ბავშვებს პარლამენტის თავმჯდომარემ და განათლების მინისტრმა დაურიგეს. დასაჩუქრებულმა მოსწავლებმა სწავლის საბაზო საფეხური წარმატებით დაასრულეს. კომპიუტერების დარიგება ეს არის საპრეზიდენტო პროგრამის ნაწილი, რომელიც წარმატებული მოსწავლების წასახალისებლად დაინერგა. საქართველოს წარმატებისთვის გადამწყვეტი როლი აქვს, რომ ჩვენ გვყავდეს განათლებული, მოტივირებული, მონდომებული ახალგაზრდა თაობა და ამ ახალგაზრდების მოტივირებაში უდაოდ დღევანდელი დღე იქნება მნიშვნელოვანი. ისინი მიიღებენ კომპიუტერს საკუთარი დამსახურების გამო, იმის გამო, რომ ისინი კარგად სწავლობენ და არიან წარჩინებულები. კომპიუტერების გადაცემა მომავალში აუცილებლად გაგრძელდება. ჩვენ აუცილებლად დავაფასებთ ყველა ბავშვის შრომას, იმიტომ რომ მოტივაცია სწავლის პროცესში არის უმნიშვნელოვანესი. მე ვარ პირველი ექსპერიმენტული სკოლის მოსწავლე, მე 9 კლასში ვარ და ძალიან სასიამოვნოა ესეთი საჩუქრის მიღება.